აუ, იმენა ეს თემოფლე. აქ არის, აქ არის, აქ არის! არა! ეხლა რომ მოკლეს. გამარჯობა მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში ვთამაშობთ Grow Ghosts და დაგვიჯოინა საბაც. ვიდეო გადავიღეთ, მაგრამ რაღაც ის გამო არ ჩაიწერა. ანუ ვიდეო კი გადავიღეთ, მაგრამ არ ჩაიწერა. თემოფლეიზიც აქ არის. გამოიწერეთ ჩვენ ყველას არხი, თემოფლეიზის საბაც. აჰ! ბიჭო! თემოფლეიზმა შემაშინა მე. მოგესალმებით სკელეტონს აქ ჩემი ფეხები უნდა ამივნე, მაგრამ ჩემი დალაიქეთ ვიდეო, დალაიქეთ ვიდეო, ჩემი არხი. შემთხვევით მოკლე. ზომბი მეგონე. ბიჭო, ეხლა ერთ-ერთი დარჩა სახლში რა. სხვა სახლები უნდა ვიპოვო, ანუ ერთ-ერთი სახლში დარჩა რა. აი, სამი. არა, საბა დარჩა, შენ ძლიერი ხარ და მან რო რამ შემოვიდეს მოკლო და თემო წამომყვება რომ რაღაცები უშუალო. რა ახლა. მეგობრებო, დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. წამო თემო. ხეც არ მაქვს ძმა. მოგცემ მე, მოგცემ. ჩაქუჩი რა ვაფშე გაქვს? აბუნდი ვაქენც რა გამოტექ. არ ქნა მართლა არ ქნა. მან დარჩი რა. ე ვიღაც რაღაც ხეები იყავა. წყალში ხეები. მას მოკავ. აა ხო. საბა მოდი კი არ და საბა შენ სახლში დარჩი რა. ხო, აქ ვარ გარე პერიმეტრში. სახლთან იყავი. სტივ, გოგოს კი რა გაზანგო. წამომყვები ახლა რა. აუ, რა ხმები არის მეგობრებო? მე არ გამოვიტან. ხმებს ჩაუწიე ძმა, საბა ჩაუწიე შენ მით უმეტეს. ჩემთან არაა ძმა. გოათმენი. ეხა ქევი არ გვინდა შევხვდეს ქევში. ჩავედით. მოყვები? კი, კი. მართლა? კი. სად არის ეს? შენობები უნდა ვიპოვოთ ეხლა, იმიტომ რომ მეგობრებო, ძალიან ბევრი კარგი რაღაცეები არის შენობებში და იპოვე ეს შენობა. ახლო, არა, ახლოსაა სპავნი, ახლოსაა მაგასა. ვიცი ხო. კიდე კაი. მეგობრებო, აქ უაჭველი უნდა იყოს შენობა, რა კაი ადგილია ნახეთ. ეხლა გოათმენი რომ გამოგვიყიდოს ჩემი კაი ორ წამ ხეები რაღა იყო და ქვები ავიღო რო ავცოცდე, მაგრამ მაინც არ ამოცოცდება. არ ამოცოცდება. გოათმენი ამოცოცვა შეუძლია. მეგობრებო, ზომბის ხორცს ვჭამ, ეგაა ყველაზე ღადაობა. რა ანუ რაზე იძახის, მაგარი ისაა, ცუდი. ყველა ძალიან კრიპია. ვარდისფერი ცხვარი ბიჭო. ე ძალიან ძაფი არ მაქვს? აუ, აუ, ე. აუ, ნუ ურტყავ ბიჭო! ვარდისფერია! შენ სად? გიო საყვარელი ფერი. ბიჭო! ე რა ხარ ვარდისფერია რატო არ უნდა დავარტყო? ყველაზე იშვიათია ძმა. მეგობრებო, ყველაზე იშვიათი ცხვარი ეგაა. ჩემი და თემო პლეიზის ვიდეოების დაიდება. დიახ, დიახ, დიახ. და დაალაიქეთ ეგ. მოკლედ მეგობრებო, რამეს მაგარი გამოქვაბული მიპოვე. რა გამოქვაბული წამო, მოკლედ მეგობრებო, რამეს თუ იპოვით დაგიბრუნდებით რა. მეგობრებო, რო დავასტოპე, ეგრევე წამოვედი ორი ნაბიჯი და შორიდან დავინახე ეგ. ეს, აქ არის კრიპერის სპაუნერი. როგორც იცი, კრიპერის სპაუნერი არის აქ და ჩემთან ორი ცალი არის. კარგია. დაგიბრუნდით მეგობრებო და აი ვიპოვე ეს ადგილი თემო, მოდი, პლეიზ. პლეიზ. პლეიზის რა შეიძლება? ოპა, ვაშლები კარგია. აუ, თქვენ ძალიან შორს წახვედით ძმაო ჩემგან. მერე? მოკვდა. ცხვარმა რანაირად უნდა. ბიჭო, დავარდი ზემოდან. Fit fell ground თუ რაღაც დაეწერა. ხო, კაია, დაიკიდე რა. მარტო ვარ ეხლა, მეშინია მარტო მეგობრებო. ჩემთან მოდი, ძმაო, ჩემთან. ქვები გაქვს ქვის ისინი. ჰონიები კარგია. ძვლებიც გამომართება. მღერის, რას იო. რა მღერის? ტიპი ისაა რა ქვია, ტეილორ სვიფტი. აჰა, ხეებსაც აგიდებ და ქვებსაც. დაჯახები შენთან მინახება. არა, აქეთ ხო ხარ ეს მე წავიდე. ვაფშე არ ბაგავს კაცო, როგორ? მე ვაფშე არ მიბაგავს, შენ თუ გიბაგავს. კაი, მოდი. მეგობრო, საბა რომ მო დაგიბრუნდებით რა. ჩვეულებრივი ხეც მინდა. რა არის? მეგობრებო, მორბი საბა აგერ რა. ეგენი კრიპერების სპაუნერი იყო შიგნით და ეს არა მოტეხე. ბიჭო, ამას ნახე. რა არის? რაღაც სახლი იპოვე მეგობრებო. სად დაინახე? ო, ეს აქ რეებია, დამელოდე, დამელოდე. მე ვერ დავინახე მეგობრებო, რა კაი თვალები აქვს საბას. სა მოდი გაკრიჭო, გაკრიჭო. ორ წამ არ გავალთო. არ შეხვიდე. მანდ მეგობრო სპაუნერებია. არა, ნახე. აბა რა კიდე? ჭკუა. რა კაი რაღაცეებია. ე, ავაცელო ყველაფერი მეგობრებო. ფარი, აუ ლომი. ხედა ის. არ, კი ეს ნაჯახია მე არ მინდა. ფარი შენ გაქვს? ახლა აუ არაფერი არ არის ამ ჩესტებში. არა. ქვემოთ შესასვლელია. ხო ვიცი. აუ აქედან რაღაცებს მე ავიღებ ახლა. მე ავიღებ ახლა აქ რაღაცეებს რა. კაი ხო. ბიჭო ნაგლი ნუ ხარ, ყველაფერი რეები ამაცალი, golden apple ამაცალი ნახე. Golden apple ისე რაც იყო, ჩემი იმაში, ჩესტში. ამაში არ გიდგას. სხვა ჩესტებში რა. ზოგ ჩესტებში არა. ის მარტოა საწყალი. Enchantment table-ი. საბა. აბა რა აიღე ეგ ყველა ვარიანტში. აუ რა კაი თვალები გაქვს საბა. აბა. რა? რა ე? მეგობრებო თემური გიჟი. ეს არ გაქვთ აი ბარელი არ დააფარფალეთ? რა? ეგ მე ჩავდე, ეგ ჩემი რაღაცები არ მოიპარო და მანახე რეები გაქვს ინვენტორში. მაქედან არაფერი არ აიღო, თორე დაგერხილა. მაგას რას ქვია? Diamond apple მაქვს შენახული. აუ, ლოგინი ასეც არ აქვს, ხო? არა ვაფშე არა. მე ტარა შვა მე უკვე მაგ. ო ოპა! კაი რაღაც უნდა შვებოდეს მე. Diamond apple. ახ, აი ეს არ გაგიცო ამახის და კაი დრო არ ელოდება. სერვერს დამოქრებები. დამოქრება არაა ეგ. ე, ეგ არის მოფერება. მაშინები იდო. მართლა? ენვილიც ბიჭო! ეს რა არის მე ლაბირინთში აქვს აქ კეთებული? მეგობრებო, ნახეთ რა კაი რაღაცეებია. შენ აქეთ შენ მაღლა იყავი ხო შენ? კიდე კაი დავინახე ძმა. ძმა ეს აიღე, მაგრამ ძაღლი არ გვინდა ხო, ძაღლი არ გვინდა, ძაღლი არ გვინდა. მარტო ძვლები ავიღე მაინც და ძაღლს მაინც. არ ძვლები აიღე მაინც. აუ, ეგ წამოვიღე რა. ძვლები ძაღლისთვის არ გამოიყენო. ბიჭო, ის ნუ ფერმასთვის უნდა გამოიყენო, ძაღლისთვის არ გამოიყენო. ხო, მართალია. პროსტა ჯერ სიდები გვინდა. წამო მეგობრებო. ვა! ვა შენ გაპატიე შენ დავიღე. აუ, ყველას მეგობრებო, იმიტომ რომ ძალიან ბევრნი ვარ და ძალიან დიდი მოძეა ეს. კი არა ძალიან და დაალაიქეთ ვიდეო რა აუცილებლად. მარტო რო ვიყავი არ ჭედავდა, პროსტა წინა ვიდეო ვინც არ გიყურებიათ, აი რეებიც მოხდა. იმენა მეგობრებო, ჩვენ უკვე ვიდეო გადავიღეთ, მაგრამ არ ჩაიწერა რაღაც მოხდა, ერორ დაიწერა გადამღებს, ანუ გასანახლებელი იყო თუ რაღაცა და არა და ძალიან კაი ვიდეო იყო. აი რეები მოხდა, ანუ მე რა წახედი? აი, შენ სად ხარ? მე სადღაც დავრბი ვარ აქეთ. სახლის შენ სახლში ხარ? თემურ. თემო კი. თემუ. თემუ! გაყრუდი, სახლში ხარ? თემო კვლავ ყავს. სა crafting table აქ რა მანახე რა. კუთხეში მაინც დაგედგა. იმაში შედი. ასე მალე შორს. ინვენტორში შედი. კაი ბიჭი ხარ. სოფელი. რა? სოფელი. ხო გითხარი გოგრებია თქო. აქ. ეს საბასი იქნება. აბა. არა, ორივე ჩემი არის. ორივე ჩემი რა ყველასია. პროსტა ისეთ ტყუილ უბრალოდ არ აიღო ეგ ვაშლები. ტყუილ უბრალოდ არა, მაგრამ ისე აიღე. ანუ გააჩინეს სადაც წავალთ მაგ დროს აიღე რა. ვაშლები მაგიტომ აქვს. ასე მალე მაგ ო, რა კაია საჭმელი ბიჭო. თივები წამოიღე. ხო, უნდა დავთესოთ, ჩვენი ფერმა უნდა გავაკეთოთ. ძაღლი, ძაღლი რა გინდა ძმა. ქვები, ძვლები არ დაახარ ძმა. ძვლების მეტი რა არ აქვს. აბა რა. ყავს ძაღლი? ჩემი საყვარელი ძაღლი ყავს. ამას მაქსს დავარქვი, ან რაღაც ჯემალა. ჯემალა. სოფელში ხო არ გადმოვცხოვრეთ, მაგრამ არა. არა, კი ბიჭო, ძალიან კაი ისინი. არა, უნდა გადმოვიდეთ ეხლა. წამო მაქს. აუ, სახელი ის წამოგებო რა, ხო გითხარით? ნეიმ თეგი. ხო. გოლდები არ მინდა მეზარება, იმენა მეზარება რა. უკან ვიბრუნდები და წამოვიღებ რა, არ ქვია. საში როგორ უნდა მიბრუნდეთ ეხლა ეგ მაინტერესებს. მე თემოსამ ის წერტილი ხო? აა ხო. წამო მაქს, ოპა, უი. საქიე? სახლთან რაღაცა ის იყო. რა? კრიპერი არ აფეთქ სახლთან. აუ, გვაჩმენ, მაგრამ ძაღლი მომიკლას, ჩემი კაი შვილს ვიძიებ და მოვკლა. და მე ჯერ ვერ მოკლე. მე, იმიტომ რომ გამოკეტ. რა არის? გამოკეტვით ეგრე ყველა მოკლავს, ისე ვერ მოკლავთ. რაღაცა აქვს ძმა. აუ, გოლემ მე მგონა. რაღაცა იქ რა გექება. ხო, ბიჭო, ეგ რა ხმა წეღან მღეროდა ვაფშე ძმა. ბიჭო, ეგ მღერა არა, ყვირილდა უბრალოდ. რაღაცებს აკეთებდა. აი კიდე, ბიჭო, ეგაა ძაობა რომ ერთი მოკლე იმენა ნახე, თეთრი გვაჩმენია რა, ყავისფერი არა. და აი არა, ყავისფერიცაა, ახალიცაა. ხო, მაგრამ ეს არა ის. ხო, მაგრამ იმენა მუშაობს, როგორც ნამდვილი. მეგობრო, კლაჩი გავაკეთო! კლაჩი ქნა, ხო არ მოკვდები აქედან? მე რამდენი სართულზე იყო გიო ის ნემ აა ო. იმ სახლში არ გავაცვლე. არა, ძალიან დანგრეული, დაჟღერებული. ეგ ჯობია თან მაღალია, თან დიდია და ზემოდან გადავყურებ რაღაცეებს. ეგრე არ უნდა დაარქვა ის გინდა. ენვილი გინდა, რომელიც მე მაქვს. მე რო გამიცე. მერე კი მოგცემ კი არა სახლში უნდა დავდგა ძმა და აიღე. კი არა და. ტუნელი გამოვთხარი მე, ნახშირები რატომ? მე შენთან მოვდივარ თემო. სახლში? ხო. შენ ძალიან შორს ხარ ჩემგან. ნო სახლში კი არ გამოვთხარე. აბა. გარეთ, ეს სახლში მოდი. შენ რომელი რამ ფერი ხარ? თეთრი ხარ შენ. რამ ფერი ხარ? ის არის ჯვარი, აი ეს. რა ჯვარი? ბიჭო, ეგ იმიტომ რომ შორს ვარ. ვიც ჯვარის ნიშანი გაჩვენე. ბევრი ის წამოვა. თივა, სულ თივები რაც არ ყველა წავედი უკვე სახლიდან. ცოტა წამოვიღე ძალიან. ძალიან ცოტა თივა წამოვიღე მეზარებოდა. აუ ჰანი უნდა ვჭამო. პანდა! პანდა რა ჩემი ფეხი გინდა იქ. არა ძმა ვეგეტარიანია. აი ჯერ იყო ბანკი რაღაცა ეს მეგობრებო, ვერ ვჭამ, ნახეთ. ეხ გვათმე რომ გამომეკიდოს, მთიდან გადავხტები წყალში, ჩემი კაი. მეშინია მეგობრებო გვათმეს, მაგრამ აღარ მოსდევს. სახლთან რო ვიყავი უფრო მოსდევდა და მაგ დროს აღარ აქტიურობს ეს ჩვენი გვათმენა. როგორ უნდა ეხლა გაიკიდოს მე მერე ვიტყვი რომ ბოდიში გვათმენ მეთქი და ნითვეს დამიბრუნებ. ნახევს ორი. აუ მეგობრებო, იმედია ეხლა მართლა არ გამომეკიდება. მეგობრებო, ანუ რა ვიცი რა. ვაიმე მეგობრებო. დავეცი რა. რა მოხდა მეგობრებო? რა მოხდა? რა რა მოხდა? რა უნდა? ბიჭო, რა მოხდა? გაბაგა მეგობრებო. What the ჩემი fuck? ძაღლი ეხლა არ წამოვა? ტელეპორტის უნდა დაქნას. ძალიან აუ რა შორს წახვედი არა. შეიძლება არა, არ ვიცი. ბიჭო, ამბებს ვინ იმაშვება? ნუ ახტებით ამ რაღაცეებს. ჩემი ძაღლი სადაა? ბიჭო, ეხლა ჩემი ძაღლი არ დავკარგოთ. არ გვაინტერესებს. მაქსი, მაქსი, მაქსი. მაქსი არა პავლე. კაი. ზაბ გირჩევ შემო. ხვიდეთ. მაგარია მერე. ბიჭო, ამას ნუ ახტებით რა ზემოდან. რა ქვია? აი ამ ფერმას. ფარმინგ. უნდა დავთესო ეხა. ბონმილები ხომ აქ? საბძოლე რა ბიჭო, რეებს აკეთებთ? მე რა უნდა ვქნა ძმა, ორივე ვდგავართ. რა ხდება ძმა? ფინანსირება მაგარი არ არის, მაგრამ არაფერს ვერ ვიგებთ. არ მოჩანს. ძალიან სამი რო აქვს ძალიან გაჭირდება. თან იმედი დიდი მოდებია ძალიან, რაგიტო რა. ბუნულები მაქვს. ძმა გვაჩნია რაღაც სპაუნდება? არ ვიცი. აუ, ჩემი ძაღლის დავკარგეთ. თან ოთხი ჯვარი წამა, ორი. მე მაქვს ძვრები. რა მოვიდა, მაგრამ ეს ვის მომცემ? ის ეს ფერი მიცემის გამო იყენებ. არა ძმა, მოგცემ თუ გინდა. მომცემ? კი. ოთხი ცალი მაქვს. ეხა უყურე. ოც ცალს მოგცემ. ეხა უყურე. მოდი ეხა ჩემ ძაღლს. გო რო! ბიჭო, გული გამისკდა, არ ვიცოდი აქ თუ იყავი. რა თივა მე რატო დამიგდე? არ დამიგდია. არა. მიდი ძვარ დამიგდე. დავარდა უბრალოდ, გადავარდა. ეს შენი სიდი. გაგაგდებ? დამიგდე ძვალი, დამიგდე. გაგიგდე უკვე ძმა ძვალი. დამიგდე? უჰუ. არ დამიგდია. თემო მაიღო, თემო კვლავ აყევს. აუ, თემო. თემო დამიგდე. გაგიგდეს? ბიჭო. გამოიცი, გაიცი. ა ნეიმ თაგი მაქვს? ისევ ნეიმ თაგი აქ ქონდა. დამიჯდა მეგობრებო ტელეფონი. ბიჭო ნუ აზიხ. ყოჩი არის ეს გოლდ. არა ძმა, ყოჩი არის. ყოჩი არის გოლდ. მე ეს არ დავტენე. წამდება. თენდება, ღამდება. თენდება, ღამდება, რა ჭკვიანი ხარ. გვატმენმა უკვე წვიმი წაიღო. მართლა ვერაფერს ვერ შევა. ე ვის დააგნებ? რა ჭკვიანი თამაშია? რა ჭკვიანი თამაშია? ერვილი ხომ უნდა ვარდებოდეს? გოუთმენი არის. ბიჭო. დასპაუნდა, გაკეთე კანადები! არა! არ შემოხვიდე! ნუ უღებ მართლა ბიჭო, ნუ კეტა უბრალოდ. ბიჭო, ნუ აღებ. დავინახე სად იყო? ჯინგლურ ბელ, ჯინგლურ ბელ. ჯინგლურ ორდუელ. გაის. ჯუნგლები. ჯუნგლებერს, ჯუნგლებერს. აჰა, დავაი, საბა. მე არაფერი არ მიხნია. ბიჭო, ნუ თვალს ერთმანეთს, მა. კარები ღია, კარები ღია, კარები ღია. არ შემოხვიდეთ არავინ. ის რა ჩემი? ფეხებია. გოუთმენია თუ ნიგერმენი? სერიოზულად, მიმაშია. სამი ყველაზე თანმარტოვანი არიან ბიჭო. მართლა ბიჭო ეს არ არის. გახო. ე გაბა გავაჭველი, არა ეგრე არ არის. ერთი აქ იყო და ერთი უკან. ოკეი, თუ მე სახლში ვარ, სახლში ვარ. კარებთან დგას იქ, მაგრამ აა, ჩემთან დგას. ერთი მე მომსდევს. მეგობრებო, შის თავი შეხო. ამ ამ. ე! გადი ბიჭო. გადი აქედან. წადი ბიჭო! დაკეტე კარები მალე! ჩვეულებრივ კარები რო დადოთანი. ჩვეულებრივ კარებს ტეხავს გოათმენი. ეგა მთავარი რა ისა. მე არ გააღო კარები, კარები არ გააღო, კარები არ გააღო. კარები არ გააღო. მეგობრებო, ეხა უყურეთ რა უნდა ვქნა. გოუთმენ. მეც მაღლა მოვდივარ. ეხა გოუთმენს დაქლაჩავს. გოძელიან ნერნა დავქლაჩო. გოუთმენს ქლაჩს გაუკეთებს თავს დაახტენებს. ბიჭო, ვაფშე სამნი იყვნენ. დაქლაჩო. თავიდან მე სადაც ვიყავი, იქაც ხო, იყო მართლა სამნი ვიღაცა. იყვნენ. ტელეფონში ვნახე. ვა. ორ წამ, ორ წამ, არ მოტეხო საბა ეს არ მოტეხო, ეგ აქ იდგას. ი რა კრისტალები გაქვს? უი, ზემოთ ამოსვლა რატო არ აი წიგნები მეგობრებო. უი მე რა ლამაზი ხარ გოუთმენ. Golden Apples მაქვს. უი, ჯენგი და თვალები ამას ბიჭო, ნუ იმაშვები ხო. სკელეტონი ვერ დასპაუნდა. გიო, შენ ფარი ხო აიღე იქიდან? ხო. ნუ კაია. ერთი თემოსთვის გვინდა ეხლა არმორი ვაფშე არ გაქვს? აუ ხეები გვინდა ძმა. ხეები ვის გაქვთ? მე მე არ მაქვს. მე მაქვს, ოღონდ აუ მომი რა, მიდი, მაგრამ ჭირდება. მაიცა იმას გამოვაფრენ. 76 მომდის. ამან. რა 76 მოდის? ხე. მომე მერე მთლიანად. ო, მთლიანი კაია, ძმო ეგა. ბიჭო, თუ დამრჩება მოგცემ ძმა, ის უნდა გავაკეთო enchantment table. დაჟე თუ დასჩება საბა. დამიგდე? აუ. 12 დამიგდე? 12 რაში მეყოფა? დამიგდე მთლიანი და მოგცემ თუ დამრჩება. პირში უყურებ ეხა გოუთ მენს და აქ კაროჩე ქვემოთ აქ რვა კბილი და ზემოთ აქ ჟმოტა! მეც მინდა ძმა, მეც უნდა გავიკეთო რაღაც. ძმა enchantment table უნდა გავაკეთო, მე ჩემთვის კი არ ვიკეთებ, თქვენთვის ვიკეთებ. მე მოგეზარება ხეების შოვნა არ კი და გადი. ჰა, მეზარება კი არა გოუთმენის მეშინია. ეხა გვათმეს და. დილით კარგად წადამწალდი სოფელში. დილით სხვა არის. ო ესე ვერ ვიზავ. აუ, ლოგინი რატო არ გაქვს რა? აა, მე რესპაუნ. იეს, გამომდის ესეც. 5 5 5 5 არის, 5 არის. სპაუნ პოინტი აქვს საბა. აი, იმაზე, კრიშაზე. კრიშაზე აქვს. კრიშას. პროსტა აი საბა რა დებილი ხარ. არ გადაიშვები მართლა არ გადაიშვები. ჩვეულებრივ ესე ადგები. ვიღაც კვდება, არ დამარტყა, საბა დაგერხივა. არა, არა, რატომ უნდა გადამარტყა? არ გადამაგდე. შენ არ დამარტყა თორე. ბიჭო, ხეები გვინდა. მეგობრებო, რო გათენდება დაგიბრუნებით რა. აი, იქნება ხეები ძვირად. აქ აი მეგობრებო, ადგილი ვიპოვე, აი იქიდან ჩავთხარე, ჩვენ ქევიდან, ქენ გამოთხრილი მქონდა და ვთხრიდი. იმის სპაუნერი არის აქ, რა ქვია? დრაკულას. რა დრაკულა? თუ რისიცა რა ქვია? შუ, რა ქვია ის რო ისვის? პროტექშენი, ხო? პროტექშენი დავაგდე, პროტექშენი ვიშოვე. აუ. ეს ბოთლები მომეც. ჩემთან მოდით რა ვინმე, მეშინია მარტო. მე მოვალ ძმაო. ჩამოთხრილია მანდ ჩვენ რო ჩამოთხრეთ წინა ვიდეოში და რო არ ჩაიწერა, ეგ ვიდეო არის. აა. ოკეი. ოი, იეს, კრისტალი. სკივში ჩავდე რაღაცეები, რავი, ხე რო გჭირდებოდა და რაღაც და. აუ, ეხა ბუკები გვჭირდება, რა ქვია? წიგნები. წიგნები გვინდა, მარტო ძმა ბევრი. ვა! ჩემი კაი, საიდან იყო? სპაუნერს ტეხა. არ მოტეხო იყოს ბიჭო. აუ, დებილი ხარ ძმა. სპაუნერი გამოგვაძლევს. XP-ს აიღებდი. მეზარება ეხა XP ფარმის გაკეთება, მაგრამ და მე რა ვქნა ეხა, სად გიძებნო ძმა? ჩვენ იპოვე, ისინი იპოვეს სახლები და რაღაც და გალუთე რომ კაი ლუთი აიღო. ჩვენ მინდა. კოპერის ფულ არ მივიღე. აუ! რა მაგარია? აუ, სკელეტონმა საიდან დამასვა იმენა? სახლი რო დაკარგო. რო დაკარგო ჩვენ ვართ სახლთან. აუ, მეორე მოდი რა გაქვს მაღაროებში რო იჩითება? დუილერა. ქეივ დუილერა. ეგ თუ გაგვეჩითა? ეგ არის ყველაზე ძლიერი მობი ვაფშე, აი ძალიან ძლიერია, უკვდავია. აი არა უკვდავი არ არის, მაგრამ უკვდავი რა აქ. დაგიბრუნდებით მეგობრებო. დაგიბრუნდით მეგობრებო, მირეკავდნენ. რომელი რკინა ვიშოვე ძმა, იცი? მე კიდე ლაპიზები მოტეხეთ, ლაპიზები მოტეხეთ. ლაპის მაგარი რომელი გაიჩითა ზუსტად რკინასთან, რომელი? ერთი. დაიკიდე ერთი მე ერთი არ გაძლევს, უფრო მეც გაძლევს. ჩემნაირი მარტო. ყველგან გოლდები რატოა? ყველგან აუ არ ვიცი. ისევ ჩემ მე მაქვს სამი გოლდი მაქვს. ვაიმე ჭედავს მეგობრებო ცოტა. არ მეყოფა, მაგრამ რა ლაპიზი? არა გოლდი. პანდას დავაგდე. ბიჭო პანდას გაანებე, რამე კაი იპოვე, ჰა? მე ნეზერში გადავიდეთ. ხო, ვაფშე დღესვე გადავიდეთ? ხო რა, გოლდებს მე მაგიტო ვტეხავ, რომ რამე დავიფასო. კარგით მეგობრებო, ეხლა ლავას ვიპოვი და ნეზერს გავაკეთებ, ნეზერის პორტალს. მეგობრებო, ლავა ვიპოვე, აი აქ წინა ვიდეოში ჩამოვთხარე და დამავიწყდე რომ ის გამიკეთებინა. საბამ მითხრა ეხა რომ გავაკეთოთ და გავაკეთებ ეხლავე პორტალს. თქვენ მანდ რა შვებით ძმა, კვდებით? მე დავბრუნდები. მე ქეივ დვილერი არ ხდება. აუ ჭედავს მეგობრებო. მე მაგარ რაღაცებს ვპოვებ პროსტა რა. რა ეს? ვახ! რა მოხდა? რამდენი ძვალი რა რო გქონდა რატო არ მითხარი? ვიქნა ეს რაღაცა? ამას რა მინდა? მე ქეივიდან გამაჩინა. ვა მე არ მიქნია მართლა. მე აზე რა მოხდა? კაი მეგობრებო, ქეივში ვარ მე ისევ ტელეპორტი გააკეთე. დავკარგეთ სახლი? მოკლედ მეგობრებო, ქეივში ჩავალ ისევ და დაგიბრუნდებით რა. მეგობრებო, საბა მოვიდა. წინ გაიხედე. რა? შენი აზრით რა? არა, არა! ლავაში არ გქონია ბიჭო? არა, არა გაიგესი! არა, ბლოკებს ატეხავს. მამა ფლექსი, მამა სიკი. პილად, ჩემი ბლოკები სადაა? 25 ის მქონდა. მეგობრებო, მეგობრებო. მას აუ და ახალ ქეივში შემოვედი მეგობრებო. მე გადავრჩი, ჯერ შევედი. ეხლა მე მომსდევს. თემო, შენთან ამბობ. სახლთან არ ხარ? ისევ უკან მიბრუნდი. ჩვენი სახლი სადაა ვაფშე? აზე არ ვარ. ჩვენ სახლი არ დავკარგოთ. არ დავკარგათ, არა. ჩვენი სახლის ქვემოთ ვართ. მე. კოორდინატები არ გაქვთ დამახსოვრებული? არა. მე თანამოყავთ. მამა რა მამა ფლექსი? რა ძმა ნუ ხარ კრინჯი ბიჭო. კრინჯი ხარ მე. საიდან? ბიჭო აქ არის მაღაროში 500 ის იყო რკინა. შენს ყველა ჩავუარე. ეს ავტომატია. თავისით მიტყდება ბლოკები და მოკლედ ავიღოთ, ახლა გავაკეთოთ მშვენიერი პორტალი. ის ხო არა ამანდისა? არა, არა, გაქრა, გაქრა. გაქრა, მაშინ მაგრად გადარჩა. მე მგონი გაქრა. ძმა მე მეორე მხარეზე წავედი და იქაც ლავა იყო. მე იქ ხო გავედი. ესე მოვარტყე და აქ შემოვედი ისევ. ახლა შენ ნახე თუ გამოგევა ვიღა. ამ დროს მე ია ია აია ნა ნა ია აუ რუბი მინდა ვიპოვო, რუბი სულ იპოვით. ძალიან კაია, რუბი არის. ბიჭო, აი ხა აქ რო შემხვდეს გოათმენი, ჩემი კაი ტრილს დავიწყებ. იმიტომ რომ ქეივში გოათმენი არ ვიცი ძმა, ქეივში გოათმენს რა უნდა. ჩვენ გოათმენა კაცს. რამე სახლი იპოვო. რა იპოვო? რამე სახლი. ხო, სახლები იპოვეთ, სახლები იპოვეთ. წამო ჩემ ყლეყზე. ყლეყს რაზე ეძახი? პროსტა. სად წახვედი ე? წამო ერთად წავიდეთ რა. მარტო არ მინდა. გოათმენი რო გამიჩითოს, სადაც მივდივარ. თუ რამე შენ მიგავს. ხვალით ვიაგდებ რა ტა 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 და 29 სილვერი მაქვს. სილვერი 29? კარგია ძმა. არა, სილვერი მაქვს 9. აუ უნდა მოვკლა ეს. 9. აუ ახლა. კაი ძმა. წამო, წამო, წამო ბიჭო. გაჩ გაჩ. კაი ქეივია, მოდი. შენ საბა სილვერი არ გჭირდება. კი, ძალიან კაი სილვერი. სილვერი რა გინდა შენ? ანუ ვაფშე არ გინდა სილვერი ბანძობაა. კი, თემო ძალიან. ეხა შეგვიძლია ისეთი რაღაცები მოვქცეთ. სილვერი კი არა. ბიჭო პორტალს რო გავაკეთებ, ჩემთან მოდით ე ეხა. ხო. ძმა მოვკვდებით, გოლდებიც არ გვაქვს პროსტა. რომ მერე რა ძმა? გოლდები უნდა იმას ქრა, მაინც ეს. მერე რა ძმა? მარტო ისინი დაგვიშვებენ ძმა, აი პიგლინები. მერე რა ძმა, ეგ მაგის გამო მოკვდები? ამ დროს მე რომ მეკვდე ეხა პირველი შენ მოკვდები დაგეინძლავები. მე ბოტი კი არა შენაერი. ნახევარი საათია ერთ ხორცს ვჭამდები, ბიჭო მე ეხლა რკინებს ველოდები რომ მერე დავკრაფტო რამე ნებისმიერი ქუდი ფეხსაცმელი. ა შენი ისევ იქ ვარ. იო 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 ე ე მე მეგონა გოლდები ესე შეიძლება. გაქვს? ხუთი გოლდი მაქვს. ფეხსაცმელი თუ მოგივა ჩემთვისაც დაკრაფტე. ხო. თორე ნახე მანდ თუ იყო სადმე. წყალი არ დამიშეს ახლა. აღლავად არ იქნება. რა კეთებ ბიჭო, როგორ ვაკეთებ დამავწე ზემოთა მხარეს? სამი არა ხო. არა მე ისე ვაკეთებ. ნახე აბა. ოთხი. ეს. არ მომივა მაშინ. ერთი გაკლდება. ზუსტად ერთი მაკლდება. ერთი გოლდი ხო არ გაქვს? ერთი გოლდი ვაფშე არ მაქვს. წამოიღე რა მაქედან. არა გოლდი აქვს. მეზარება გოლდები რად გვინდა? აუ ჩემი კაი, ეს მოგვიწევს იმ ვიდეოში. ჩვენ ვიტანტალებთ ორებთან დავსმაგაცდებით. ბიჭო ეს იწება. ეს რა გავაკეთე? ტინ რაღაც. აზე არა. კი არა ეგ ინგოტი უნდა გააკეთო. არა არ იწובה. ინგოტი უნდა გააკეთო. ნაგეტსები არის. ნაგეტ. ნაგეტ. აუ იმენა ეს თემოფლე აა! აქ არის! აქ არის! აქ არის! არა! ეხლა რომ მოკლეს. მიდი გიო შენკენ ვართ. ბლოკები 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 ბლოკები. იოშიში ვნახეთ ამ ვიდეოში. ფუ! მეორე მხარე არის აქ. ფუ რა ბრუს ლი ხარ? ფუ, ბიჭო. მეგობრებო, ის ტინი შევინახო თუ გავიკრიბე. მეგობრებო, მეშინია ძალიან ამის. მოკლედ მეგობრებო, ქეიფს რაღა ხო და პორტალს რო გავაკეთებ და პორტალში რო გადავალთ ყველა, გაგიბრუნდებით რა. გაგიბრუნდით მეგობრებო, გადმოვედით ნეზერში. აა, ვინ მიტყობს? აა, მაგმა ყოფილა. ემერალდები. ნეზერში ემერალდი. ვაუ. ტიპმა ხე დადგა ლავაში. ხე ყველაზე გენიოსი. ხე ლავაში რანაირად უნდა დადგა ადამიანმა. გინდა დავარტყამ ჩავაგდო? ო კაი ხა წინ დროს. მეგობრებო, ამ ადგილიდან გავალ და დაგიბრუნდებით რა, იმიტომ რომ ძალიან ნახეთ როგორი ადგილი არის. დაგიბრუნდით მეგობრებო და ბასტიონი ვიპოვეთ. გაენჩანტებული რა თქმა უნდა. გაენჩანტებული ბოუ ვიდო ბიჭოს. ჩესტში. გავლულთ შენ ყველაფერი? არა, პირველ ჩესტი იმას ვქენი, გავხსენი. ჩვენ ძმა არ გვირტყავენ, ჩვენ კაი ბიჭები ვართ. არც მე არ მირტყავენ, გოლდის მეც გავიკეთე. გოლდის ჩაფუხი მეტად. ო, ბიჭო, ბიჭო, მიშველეთ ვინმე. ტახი მოგდებს? არა, ეს მიტყავს რატომღაც. ბიჭო, ხო მიშველეთ. არა. მოკვდი და ლავაში დაეწვა ყველაფერი. მე ნახევარ გულზე გადავრჩი. მოკვდი? რანაირად მოკვდი? ხორები, ხორები გვირტყავენ რატომღაც. ბასტიონში რო ხარ, აბა რა გვგონია? მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის ეს იყო. ყველაფერი დაიწვა. всё, მორჩა სათვალეთ. ეს სერიები დამთავრდა. თუ მოგეწონათ, დალაიქეთ ვიდეო და 20 ლაიქზე თუ ავალ გავაგრძელებ. მეც აა უმეტეს 20 ლაიქზე 20 ლაიქზე თუ ავალ მართლა გავაგრძელებთ. აი ახეიდან დავიწყებთ ყველაფერს და ახედან ავაგრძელებთ. აი სადღაც სამი დღის განმავლობაში 20 ლაიქზე თუ ავა, ან ერთი კვირის განმავლობაში. ორ დღეში 20 ლაიქზე მოვაჭველი. ორ დღეშიც უნდა იყოს ბიჭო ეხა. ბიჭო ის ხო არ ხარ ეხა. კაი ხო ორ დღეში 20 20 ლაიქი თუ არ იქნება, ვერ გავაგრძელებთ და გადავიღებთ ჰარდკორს, ოღონდ ჰარდკორს. ნუ всё რა. ნუ მირტყავ. დღევანდელ ვიდეოს ეს იყო. თვითონაც გოგო ხარ ნიო. მართლა მე სკინი მიყენია არა და შენ სკინი ვაფშე არ გაჩუმდი რა. ეს ზანგი მაინცაა. გამორ.